ანა ნაცვლიშვილი გენერალურ პროკურორს მიმართავს დაუყოვნებლივ დააყენოს მზია ამაღლობელის გათავისუფლების საკითხი სასამართლოში და შეწყდეს მის წინააღმდეგ აღძრული სისხლის სამართლის საქმე. ძლიერი საქართველოს ლიდერის თქმით, მზია ამაღლობელი არის ივანიშვილის რუსული რეჟიმის ტყვე და მისი პატიმრობა არის უკანონო და დაუსაბუთებელი. ამასთან, როგორც ძლიერი საქართველოს ლიდერი აცხადებს, ბრალდება, რომელსაც ამაღლობელს ედავებიან, არ ქმნის დანაშაულის შემადგენლობას. მინდა მივმართო გიორგი გაპიტაშვილს, რომელსაც სახელის და გვარის გასწვრივ უწერია, რომ ის არის საქართველოს გენერალური პროკურორი. ბატონო გიორგი, თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ მზია ამაღლობელი დღეს არათუ პატიმრობაში უნდა იყოს, არამედ მის წინააღმდეგ საქმე საერთოდ არ უნდა დაგეწყოთ, იმიტომ რომ კანონით, არა პროპაგანდით, რომელსაც ქართული ოცნება ამუშავებს ამაღლობელის საქმეზე, არამედ საქართველოს კანონით ქმედება, რომელსაც მას ედავებით, არ ქმნის დანაშაულის შემადგენლობას, რომლის გამოც ის გამომწყვდეული ყავთ ციხეში.